მილოცავთ ახალ წელს. 2023 წლის პირველი unboxing-ი გვექნება საპონერიას ჯადოსნური სამყაროდან, რადგან იანვრის ბოქსში შეხვდებით საპონერიას სახის და სხეულის ხელნაკეთ საპნებს, რომლებიც დამზადებულია მხოლოდ ორგანული და ვეგეტარიანული ინგრედიენტებით, სხვადასხვა მცენარეების ექსტრაქტებით და ეთერზეთებით. არ შეიცავს არანაირ ხელოვნურ საღებავებს და არომატიზატორებს. სხეულის საპნებიდან აი ეს ნაძვის რგოლი შეიქმნა სპეციალურად საახალწლო ბოქსისთვის, არის ანტიბაქტერიული სხეულის დამატენიანებელი საპონი ყველა ტიპის კანისთვის და შეიცავს 4 მცენარის: ლავანდის, ევკალიპტის, პიტნის და ჩაის ხის ექსტრაქტებს. ხოლო სახის საპნებიდან არც ერთი არ იწვევს სახის გამოშრობას დამატენიანებელი კარაქების მაღალი შემცველობის გამო, რაც კალენდულა საპონში არის ყველაზე დიდი დოზი წარმოდგენილი კანის დასარბილებლად და დასატენიანებლად. ასევე ბოქსში გვაქვს კიდევ 2 სახეობის საპონი: ლავანდა და შვრია, პიტნა და ევკალიპტი. აქ იმხელა არჩევანია, ისეთი სურნელი დგას სხვადასხვა საპნების სხვადასხვა შემადგენლობების, რომ მე მგონი ჯობია თავად მობრძანდეთ, ნახოთ თუ რა სიყვარულით მზადდება ეს საპნები და ყველაფერთან ერთად ულამაზესად შეგიფუთავენ. ჩვენ კი აქვე გავარჩიოთ ამთვის ბიუტი ბოქსი. იანვრის ყდისთვის შევარჩიეთ ოთარ ჯიშკარიანის ნამუშევარი „აყვავდი ტურფა ქვეყანა“. პოსტერო კი არის ბრენდი, რომელიც აცოცხლებს ოთარ ჯიშკარიანის ნამუშევრებს პოსტერების სახით და მათზე ინფორმაციას აიკითხავთ ჩვენს ბარათზე, რომელიც ასევე არის ფასდაკლების ვაუჩერი. თქვენ შეგიძლიათ ისარგებლოთ და შეიძინოთ პოსტერები და ანბანთქება სპეციალურ ფასად. ჩვენ კი გადავიდეთ იანვრის ბოქსის შემადგენლობაზე. პესპეს ფანტასტიური ბრენდებიდან მინდა დავიწყო კოდალით. გვაქვს გამწმენდი ქაფი, რომელიც დამზადებულია 97%-ით ნატურალურ ინგრედიენტებზე, ნაზად ასუფთავებს კანს, უბრუნებს ბზინვარებას და ელასტიურობას. ასევე გვაქვს ვეგანური და აღმდგენი სხეულის კარაქი, რომელიც ატენიანებს კანს 24 საათის განმავლობაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ზამთარში. და ძალიან ნაზი, ელეგანტური და ქალური არომატი ჯინჯერის, მუსკატის და ყურძნის ნოტებით. Le petit olivier. ამ ბრენდიდან გვაქვს 2 პროდუქტი. ერთი არის გამწმენდი გელი ექსფოლიანტი, რომელშიც შედის აქტივირებული ნახშირი, ნუშის ყვავილის და მორინგას ექსტრაქტები, რაც იმას ნიშნავს, რომ საფუძვლიანად ასუფთავებს კანს, ასევე ატენიანებს მას და უნარჩუნებს ელასტიურობას. ასევე გვაქვს ხელის კრემი, რომელიც 98%-ით ნატურალურ ინგრედიენტებზეა დამზადებული, შეიცავს გლიცერინს, ფუტკრის ცვილს, ზეთის ხილის ექსტრაქტს და ძალიან კარგად კვებავს და იცავს კანის ზედაპირს მთელი დღის განმავლობაში. და მარტიდერმი. 3 პროდუქტის დატესტვის საშუალება გვაქვს. ერთი არის ანტიოქსიდანტური C ვიტამინი, განკუთვნილი ყველა ტიპის კანისთვის. ასევე გვაქვს თვის კრემი 50 SPF-ით და ცალკე გვაქვს კიდევ მზისგან დამცავი, რომელიც გირჩევთ, რომ გამოიყენოთ ნებისმიერ ამინდში ყოველდღიურად. მით უმეტეს თუ აპირებთ სათხილამურო კურორტებზე წასვლას, აუცილებლად თან უნდა გქონდეთ ეს მარტიდერმის კრემი. და ერთი ძალიან საინტერესო პროდუქტი: ანტიასაკობრივი შამპუნი, რომელიც ხელს უწყობს ახალი თმის ზრდას და ზოგადად თმის განახლებას. სატესტო ნიმუშებიდან გვაქვს ეჩოს ლაინის შამპუნი და ნიღაბი, რომელშიც შედის არგანის და სელის ზეთები, რაც ყველაზე საჭირო კომპონენტებია როგორც თმისთვის, ასევე სკალპისთვის. ბოქსების სხვა ვარიაციებში დაგხვდებათ კოლისტარის შამპუნი და ნიღაბი მოცულობისთვის. ძალიან მოგეწონებათ ეს პროდუქტები კომპლექსურად, რომ გამოიყენოთ და კოლისტარის სრული ზომის პროდუქტები წარმოდგენილია ვულევუს მაღაზიათა ქსელში, სადაც ასევე დაგხვდებათ ჯიმი ჩუს არომატი, რომელიც შექმნილია ისეთი თავდაჯერებული და მომხიბლელი მაცთური ქალისთვის.
ჩვენი გამომწერების ერთ-ერთი საყვარელი ბრენდი სოსკინი. ამჯერად გვაქვს ჰიპოალერგიული მიცელარული წყალი, რომელიც იდეალურად აშორებს მაკიაჟს, ასუფთავებს და ატენიანებს ნებისმიერი ტიპის კანს. სებოკალმით, ანტიასაკობრივი ნაოჭსაწინააღმდეგო ღამის კრემი რეტინოლით. ეს კრემი არის უნიკალური იმითი, რომ მასში შედის რეტინოლის მიკროკაფსულები, რომელიც გამოყოფს ავიტამინს უშუალოდ კრემის სახეზე დატანისას. შესაბამისად, ავიტამინი ყველაზე ფრეშ მდგომარეობაში ხვდება კანს, რაც იმას ნიშნავს, რომ მთელი ღამის განმავლობაში მაქსიმალურ რეგენერაციას აკეთებს უჯრედების და ხელს უშლის დაბერების პროცესს. პირველად ბიუტი ბოქსში ფრანგული ბრენდი თალგო. სამი სხვადასხვა პროდუქტი გვაქვს. ერთი არის დამატენიანებელი კრემი მატირების ეფექტით ყველა ტიპის კანისთვის. მეორე არის დამატენიანებელი ფლუიდი cold cream ქვია, რაც მგონია, რომ მასთი ამ პერიოდში, იმიტომ რომ კვებავს ატენიანებს და იცავს კანს სიცივისგან. და მესამე არის ანტიასაკობრივი კრემი ჰიალურონის მჟავით. საოცარი პროდუქტებია მართლა და თალგოს შეძენას შეძლებთ ბიუტი საქსესში. ასევე ყველას ბოქსში დაგხვდებოდათ დასაფენი ნიღბები სხვადასხვა შემადგენლობით: ალოე, ლოკოკინა, წითელი ჯინჯერი, კოლაგენი და ასე შემდეგ. ასევე გვაქვს დეკორატიული კოსმეტიკიდან ულამაზესი ფერის ტუჩის ფანქრები და ვასრულებ ანბოქსინგს სურნელოვანი ისიპარით. ფილიპ ლეინის ფატალ შევარჩიეთ თავისი შეფუთვის გამო, რადგან რომ დატესტავთ ამ სურნელს და ძალიან მოგეწონებათ, სრული ზომის პროდუქტი გაგხვდებათ შამპანიონის ბოთლის შეფუთვაში. ასე რომ გილოცავთ კიდევ ერთხელ ახალ წელს. ასეთია ჩვენი ამ წლის პირველი ბოქსი. მე დაგემშვიდობებით თებერვლამდე.